მაქსიმალურად ახლოს მომივით მაშინ ისე ვარ. როგორც ძალიან ისე არა რო კუთხეში გავა. თილა ცახეში არ მოგხვდეთ. არიანა. გვაქ კვერცხები. თქვენ მე მოხედა ბორბლის კოიმან. ვაი მე მოსავალი. ნაკი ისროლე. დაიცა თავისი ას მოარ ხა? დღეს როგორ ცხედავთ განსაკუთრებული დღეა, იმიტომ რომ დაქვა დგას საშუალება გამოვედით გარეთ. გამოიდა რა, ზე გამოიდა, დაწბაცოდა. დღეს ვართ მცხეთაში. დღეს ვიგებთ სამ სხვადასხვა ჩელენჯს, რომლებსაც გადავიღებთ ჩვენ ჯიზის წევრები და წესებს კი რა შეეხება აგვიხსნის მიშო. პირველი იქნება გაგორებული მანქანდო დარცის სროლა, დარცი იქნება ჯამობილული ხეზე. ჩვენ მანქანდა გავგორდებით ერთი მეუძების საჭესთან და მაგალითად თამარი ისრის დაშა, ვინ უფრო მეტ ქულას აიღებს შევეჯიბრებით. მე და თამარი იქნებით გუნჩი და იოანე და ნანა იქნებიან გუნში. და კაი, დავიწყოთ ახლა და სანამ დავიწყებთ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიკეთ ვიდეო და დაგკომენტარეთ, რომელი წყვილის მხარეს ხართ. დავიწყოთ კარებს ღიას ყოველ. აუ, დიდი ხანი არ მითამაშე და ასურსი არ ვარ ხარ აკამოა. მიშო, მაპატიე თუ ვერ გამარტი ვერაფერი. კარგად ესროლე. თამარ, ყველაფერი კარგად იქნება. თამარ, წავედი. მაქსიმალურად ახლოს მომივით მაშინ ესროლე. როგორც ძალიან ისე არა რო კუთხეში გავა. თილა ცახეში არ მოგხვდეთ. მეორე შუაში დაგახორცა. აუ, როგორ აცილა ბიჭო? გამიტყდა იმენა რა. აი, მოსა იმენა შარველოდებოდი, რომ გავარტყამდი და მეორე ესე რომ სამელოდებოდი და იმედი ხოდა, მაშინ ვერ გავარტყა. ესე იგი, როგორ ამისოლ? არ მიც დასა. გოგო, ანუ კარგად დაუკვირდი რა. თან წარმოიდგინე, ანუ სიჩქარეს გაქვს ინერცია. ცოტა აქეთ გამოიწვირო სახეში არ გაგვარტყან ვეშინია. და და მართლა. არა, ცოტა რა სოლია აქ და. გაიწიეთ არ მოხდეთ. ვაკი. ამონ. რამეჩი გარ. ამან გაახა შვიჩი. აა, უიგე, ანუ ჩემზე დაბალი. ჩვენ პირველ იმაში დავწინაურდით ერთ როლაში 12-ში გაარტყა იმან თამარმა და ეხა იმედია კიდე აცეს ნენა. ღილად მეგობრებო. საიდან ის როლა? გოგო, ძალიან ადრე ის როლე, რაკჭი. ლალა, აი ხო. ერთი 200 მეტრიდან ისროლა ბიჭო. მეგონი მართლა ჩვენ გასვლა და რა. ეს ხელი ჩვენ მოიგეთ, დაჭირეთ. პირველი ტური მიშოს და თამარის სასარგებლოდ. ეხა მეორე ტური დაიწყო. ეგ არის, ჩვენ მიგეთ. მიდი ალბათ ნანას თუ გაარ. მიდი. ვაუ! ვაუ! აი ხო, არ უნდა გაატყან. დაგენი ქულა უკვე. ანუ ეგ დავამოხამე რა, იმათ არ გუთხრას რა, ახლოს რომ დაშნაო. ო, ახლოს. ახლოს რომ დაშნაო ვისო. რა მოიჩა იმინა საიდუმლო ამას. ბოშ, ესე ხორ მივიდე ვიშე ჩავაჭედო. მზადუა. მოიძინე თამარ. აი ძგარნა. ბიჭო, ძალიან ახლოს იყო რა. აი სუ ტკიბზე ასთა იმინა. ვაუ! გარდაცაო. იო საიწინა ნახე. ანუ ის მასაკენი გაზომე რა. დახვალ. აუ, იმენა რა. აი, მე კიდევ ადამიანს გაარტყა. აცილა ესე იგი რა. აცილა და ანუ ჩვენ ვართ მოგებული ყველა ვარიანტში. თუ ორ რაღაცა შუაში 50-იანში ან 100-იანში არ გაარტყა, თავიდან ქონდა 12, მე 15-ში გავარტყით, ექშენი 27 და კიდე 5 32. მათემატიკოსი მიხო. ვერ ხუდები. იანა. მალაკოზე გავიდნენ ტიპები, ერთ-ერთი ვერ გაატარე. ერთი ჩალე რა. მოიგეთ, პირველი ჩალენჯი ჩვენ მოგებულები შედა. და გადავედით მეორე ჩალენჯში. კვერცხების ჩალენჯი. გვაქვს კვერცხები. დევს მიწაზე და ოკეთ, ბიჭები ვიწევთ გოგოებს. და გვაინტერესებს როგორ დააპარკინგებენ მანქანას. აქ როგორ ჩავაყენო მანქანა წარმოდგენ არ მაქვს და ამიტომ თითო შანსი გვაქვს მე და ნანას გვაქვს თითო შანსი რომ ჩავაყენოთ, იმიტომ რომ ვიცით რომ უჭველი გავტეხავთ კვერცხს და ნი კვერცხიც არ მაქვს. ამიტომ ვინც უფრო ცოტას გატეხავს, ის იქნება გამარჯვებული. ვაუ! აუ, ამ ტურზე უჭველი ვაგებ. მაგრამ გავტეხავ, ესე გონია, ერთი 10-15 კვერცხს გავტეხავ. ჩემი აზრით, აი ესენი, ეს ნაწილები უფრო გატყდება აი. აქ შეიძლება პარაკო ნანასო თამარზე. თამარზე. ქუშენ.
ბუჟანი. მიდი თამარ გადაუარე. თამარ კარგია, კარგი ტრაექტორიით მიდის ხოჩო. მიშოს გასდის აქ იყე. ხოჩო. ბოლები. მიშოს შეხსაღაზე შეხედო. როზე. ქენიაზი ჩემოაყენებს. გასორედ აქ მეხვეწები გას. ბოლომდე უნდა მოხვიდე. ო, ამას უჭველი გავტეხავ. აი მე იმას ხედა ბორბლის ქვეშ მაგ. აი მე იმას დავადგი. მოვედი. არ გავტეხე? ხო, ხო? გასწორე. შემოვიდა რაღაცა ფანტასტიკურად და გავიდა და გატეხავა სამი კვერცხი. თავარია ხო შემოვაყენე? ოჩა, ხარ კარგი. მე აღოძლაო, მე უფრო მეც მოვა. კარგი იყო, ოჩა, თამარ, ნელა თამარ, ეხა ფეხი დაატეხავე. ეხლა მეწავალ, მაგრამ აშკარად აქ ყველა გამტყდარი იქნება, ელოდეთ. გასწავლით როგორ გატეხოთ კვერცხები. ესე იგი, ოდნა, ესე ვერ ხვდები ხოლმე საერთოდ. აკიდანაც არ ჩანს არაფერი. და ეხლა კარგი ტრაექტორიით მოდის ხათაშორის, ანუ მომეწონა. ანუ აშკარად გავლელია და იცის რა. იქ კვერცხს და ერთხად. არა? სა. გავტეხე რამე. ე, მგონი მორჩა. შა! სულთან დავაყენე. დაღალო, გამოცდა ჩაბარებული, ეხლა წადი. მარცხნი ვაუღე. მე იცის, იცის. Всё, ам раундში ჩვენ მოვიგეთ. Йо! ჩვენ ჩააბარეთ მარტოობა. აი, გადავიდეთ ჩვენ ეს ტურზე? გადავიდეთ? გადავიდეთ. სად ვართ ჩვენ? არის ვართ. ვართ. მე მზადა ვარ. როგორც ხედავთ, გავართ ბედამიშო წრეში, რაც მას ნიშნავს, რა ყველანაირად უნდა ავარიდოთ თავი კვერცხებს. ანუ იოანე დგას ჩვენი საპირისპირო ხალხის წარმომადგენელი, კვერცხს ისვრის მაღლა და ჩვენ თვალდახუჭულება, ანუ ესეთ რაღაც უკეთეთ თვალებს და ვეცადოთ, რომ თავი ავარიდოთ, რომ თავში არ მოხვდეს თავი. თავში თუ მოხვდა, მაგრამ მეტკინება და აი მიდოდე. თან ამ კვერცხებსაც არ უნდა დაადგან ფეხი. ხო. რო იმოძრავებინ ამ აკვატულება. ამიტომ მიშო შეთანხმებულად ძალიან. ხო. კი. ხარშობს დღეს. კი, ავიდა. Види, тава. Нахин, висроле. А! А вот мы на это. Ара. А вион, смотри, что. Эгари, сами я вычел, сами я вычел. Дай за твой сиас муар. Ой, можешь мне дико. Вау, байта байти моста. Чач да, я ваша чауч да. Вах, сало, ливи на айти на йо. А, кисари камечила. Давида. Оп. Ай, ача бэрия. Кари, меаре. Айца да цино гасулико, нана, ай игреве. Нана, актиар. Ярет. Нана. Нана, гайте. Име, иди отсюда. Иньо. Нана, гайте, кэси. Ярет. Иди, იქ დაიჭედი. ბიჭო, სადუ ისური, კაცო, რა ვიცი ეს ისეთი ადამიანი. 2 1 მენა მიშო. კაი, მოდი ისე ხა ესენი დადგნენ კიდე სამზე. არა, აი ცი. არა. 1 არ მოგხვედრია და ამას ხომ მოხვდა, რომ არ გაწყდა. ხო, მე. არა, არ იცი. რა, ნანაზეც მოხვდა. და შეიძლება გაატრა ნანას. აუტო გოლი გავიტანე. მე ერთი ნაწილი მომხვდა. აი, ჩვენ მოვიგეთ, იმიტომ რომ ვაფშე არ დავსრულვართ ვაფშე. მე დავისვარე, ეს ეს გასრულა. შენ ხომ მოხვდა. რახან ამ ჩელენჯში არ გაგვიმართლა და დიდი ვერაფერი ვერ გამოვიდა. ბიჭები გამოვიწვიეთ დუელში, ნუ ერთმანეთი გამოიწვიეს და ერთმანეთ შეეჯიბრებიან. ნახოთ. ესე წასე, თქვენ ხედავთ კვერცხებს? მოხედავთ. თანაბარ მანძილზე გვიდევს კვერცხები დუელის წესით. სამთლაზე უნდა გავიქცეთ კვერცხები, ავიღოთ და ვესროლოთ ერთმანეთს. ვინც უფრო ბევრს მოარტყავს, ის არის მოგებული. დავაი. მორჩა, დავიწყეთ. ვიღაცამ დაითვალოს. 3 2 1. ბოშე. 1. აუ, ბიჭო, დაი, აუ. აფია, როგორ მასწრებო? 1. It was at this moment that he knew he fucked up. Bicho! What a shot! Oh no! Headshot no rain. არა, სარაზო სამისროლი ესეთი საერთოდ. არა. რა ვისროლი? თან წამოიდგინე, ანუ იმენა იმ მომენტში იქ გავიწიე რა. ვისროლი და იქით გაიყედა და მეთქი გამოხდა თქო და. დაასრულა დღევანდელი ჩელენჯები.
არ ვიცი ვის სასარგებლო ნაწილობრივ ჩვენ სასარგებლო ნაწილობრივი გვაქვს პრობლემები არა მანდა დავარ ბოლო ჩელენჯი აშკარად ჩვენ სასარგებლოთ ე ივანეს კაი ჰედშოტი მოხდა თავში და მაგით მორჩა გამოიწერეთ ჩვენი არხი და კომენტარეთ ეს ხო ძიც გვაქვს სახია და კომენტარეთ და ლაიქეთ და კიდე რა ხდება და უკვე აღარა ამეზიელა უკეთ ამქვია მახსოვრობა და ხდება მერე არა უშავს კარგად ახარიო და subscribe-ით კაროჩი და кай მოდი ახლა არა კაი მოდი ახლა და кай მოდი ახლა დავიწყოთ და ჩვენ დავიწყებდეთ აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქი კარგი კომპლიტო დავაი და ანუ კვერცხა გადაიხა ვიდეოს და იყო სამარი კაი აღინა და მასი მოჩეთ რა ვიცი მოჩეთ მოჩეთ არ ხლი გაგდის და ბიჭო აბო ხო ოჩიანი hey now you're an all star get your game